მე 9:00 ცოტა ლენინიზმია საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანია მტრების განადგურების მცდელობა და არაპროგრამების წარდგენა. ხედავთ რამდენიმე პრობლემას. შეიძლება ეს იყოს არაობიექტურობა სამართალდამცავი ინსტიტუტების მოქმედებებში. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის განცხადება და კულტურის მინისტრის პასუხი. ეს რული სისულელე და გამომთქმელის მოტივაციას დავაყენებდი კითხვის ფუშტის მეში. რატომ გააღიზიანა საქართველოს ხელისუფლება სიტყვა ლენინიზმმა? რა უნდა შესთავაზოს საქართველოს პრეზიდენტმა დასავლეთს გავლენიანი გამოცემის აზრით? ბრიტანული ტაიმზი მიხეილ სააკაშვილის შესახებ. ეს გზავნილი არის, რომ დასავლეთი ელოდება დემოკრატიულ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს, რომ დასავლეთი არ დაუჭერს მხარს არავის, რომელიც ამ პრინციპებს უღალატებს. თქვენი სახელი და გვარი? მაგრამ ჩემი სახელი და გვარი ფერაში გაიწვია. მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჟურნალისტი, მიაყენეთ შეურაცხყოფას. ანგარიშწორება ჟურნალისტებზე ახმეტაში სტუდია GNS-ის გადამღებ ჯგუფს სცემეს, ვინ არის ჩართული ხეთყის უკანონო დამუშავებაში. ბაჩვე დადახაზე გამოჩნდა აგრესია, დაიწყო ფიზიკური აგარიშწორება ჩემი და ჩემი ოპერატორის მიმართ, დალეწეს კამერა თლიადად. როგორ ფინანსდება ნაციონალური მოძრაობა? მართველი პარტიის ფინანსური ანგარიშის შემომწირველებს შორის ძალოვანი უწყების წარმომადგენლებიც არიან. ერთ-ერთი მათგანი შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციის თანამშრომელი დავით თათეშვილია, რომელიც ორი კერძო კომპანიის მეწილია, თუმცა დეკლარაციაში ეს ფაქტი მითითებული არ აქვს. მდიდარ პოლიციელს, რომელიც ბინას ბულგარეთში სამ ბიჯზეც კიფლობს, მართველი პარტიის ხაზინაში 4000 ლარი აქვს გადარიცხული, თუმცა ეს მისი ოჯახის ერთადერთი შეწირულობა არ არის. პოლიციის თანამშრომლის მამას ნაციონალური მოძრაობისთვის გადახდილი აქვს 50000 სილარი, კიდევ უფრო მეტი აქვს გაღებული მის ბიზნეს პარტნიორებს. საერთო ჯამში თათეშვილების და მათი კომპანიონების შენატანი მართველი პარტიის ყულაბაში 150000 ლარს აღწევს. ის რომ ნაციონალური მოძრაობის შემომწირველი დავით თათეშვილი ნამდვილად შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელია, მისი პირადი ნომრი დადგინდა. თათეშვილი 650 კაციან სიაში რიგით 42-ა და მართველ პარტიას 4000 ლარი გადაურიცხა. ნაციონალური მოძრაობის შემწირველთა ნუსხაში არა, მაგრამ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამოქვეყნებულ ამომრჩეულთა სიაში მის საცხოვრებელ მისამართად გრძანისის 16 ნომერია მითითებული. ისევე როგორც თათეშვილის მიერ 2012 წლის 23 აპრილს შევსებულ ქონებრივ დეკლარაციაში. თბილისსა და ბულგარეთში ბინებთან ერთად თათეშვილი ფლობს მიწის ნაკვეთებს წავკისა და ტაბახმელაში. კანონი პოლიციის შესახებ თათეშვილსა და მის კოლეგებს ამა თუ იმ პარტიისთვის შეწირულობას არ უზღუდავს. თუმცა იურისტები აქცენტს იმაზე აკეთებენ, რომ საჯარო მოხელე და მით უმეტეს ძალოვანი უწყების თანამშრომელი პოლიტიკურად ნეიტრალური უნდა იყოს. ფიქრობ, დღეს მოქმედი ესე ვთქვათ რეგულაცია, როდესაც პოლიციის თანამშრომლები არ არიან შეზღუდულები განახორციელონ შემოწირულებები, გარკვეულ ზიანს ამ მნიშვნელოვან პრინციპს პოლიტიკური ნეიტრალიტეტისა აყენებს. თათეშვილის ქონებრივი დეკლარაცია, რომელიც პირველად საინფორმაციო პორტალმა გურიანი უსმა გამოაქვეყნა, იურისტების ყურადღებას იმითაც იქცევს, რომ მასში საჯარო მოხელეს არ შეუტანია ინფორმაცია ორ კომპანიაში წილის ფლობის შესახებ. ერთი მათგანი ადიგენის რაიონის სოფელ არალში ხეტყის გადამამუშავებელი საწარმო ფათათია. იურიდიული პირების რეესტრის მონაცემებით ამ საწარმოს 15% დავით თათეშვილს, 40% კი მამამის ავთანდილ თათეშვილს ეკუთვნის, რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას სოლიდური თანხა 50000 ლარი შესწირა. ამბობთ რომ წევრი არ ბრძანდებით ნაციონალურ მოძრაობას? ეს თქვენი ნებით მოხდა თუ თქვათ რაღაცნაირად მოლაპარაკების დონეზე მოხდა ეს? ჩემი სურვილით, ჩემი ნებით და თუ საჭირო იქნება ამის პროგრესში კიდე გადავურიცხო. მეორე კომპანია, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი 20%-იან წილს ფლობს, შეპესე ჯისია. ბახტრიონის 18-ში დარეგისტრირებული შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი ასევე დავით თათეშვილის მეუღლე ირმა თათეშვილია. როგორც მეცხრე არხმა გაარკვია, დავით თათეშვილი ორივე კომპანიაში წილს 2011 წლის დეკლარაციის შევსებამდე, 2008 წელსაც ფლობდა, რომლის ქონებაში ადიგენის რაიონის სოფელ არალში მდებარე სახლით შედის. არალში თათეშვილებზე ღიად საუბარს გაურბიან. საჯარო მოხელის მიერ ქონებრივი დეკლარაციის არასრულად შევსება სულ მცირე დისციპლინურ პასუხისმგებლობას ექვემდებარება, განმარტავენ იურისტები. იმ შემთხვევაში თუ კი მოხდება ისე, რომ ესა თუ ის პირი, რომელსაც ევალება დეკლარაციის შევსება, არ წარადგენს სრულყოფილ ინფორმაციას, საჯარო სამსახურის ბიურო უფლება მოსილია იმსჯელოს მისი დისციპლინური პასუხისმგებლობის საკითხებზე.
ნაციონალური მოძრაობის შემწირვალ საჯარო მოხელესთან დაკავშირება დღეს შეუძლებელი აღმოჩნდა. შინაგან საქმეთა სამინისტროში მხოლოდ ის დაგვიდასტურეს, რომ დავით ათაშვილი უწყების ადმინისტრაციის თანამშრომელია. ელები საარჩევნო კომისიების ტრენერებიც არიან. რაში ავარჯიშებს პატრულის თანამშრომელი საარჩევნო ადმინისტრაციას და მისაღებია თუ არა ტრენერად შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი. საყვანამით უმეტეს, რომ მას არა მხოლოდ კომისიის წევრების განათლებაზე ზრუნვა, არამედ არჩევნების დღეს მათზე ზედამხედველობაც ევალება. საპატრულო პოლიციის 22-ორი, რომელმაც ცოტახნის წინ ბიძინა ივანიშვილი მოძრაობის დარღვევის მოტივით დააჯარიმა, დღეს საუბნო და საალქო კომისიებს უტარებს ინსტრუქტაჟს. ტრენინგები ეს არის დახურული ბატონო პატარა რატო დააჩერე ბიძინა ივანიშვილი პატრულის ფორმით კუდის თანამშრომელი ბრძანდებით ბატონო პატა არ ბატონო აბა ვიმცას პატრულის თანამშრომელი ხა ცესკოს ტრენერი ახლა ამ შემთხვევაში მე 22-ორი ვარ ცესკოს ტრენერი საპატრულო პოლიციის 22-ორ პაატა მიდელაურის გარდა საოლქო და საუბნო კომისიის წევრებს ტრენინგებს გამგეობისა და სხვა საჯარო სამსახურის თანამშრომლებიც უტარებენ პედაგოგიური საქმიანობით აქტიურად არიან დაკავებულნი რუსთავის წალკისა და გორის მუნიციპალიტეტის მოხელეები საჯარო ხელების პედაგოგიურ საქმიანობას მეცხრეართან საუბრისას ცესკოს თავმჯდომარე ზურა ხარატიშვილიც ადასტურებს. ზოგი მათგანი საჯარო სამსახურშია, ზოგი კერძოში და ეს არანაირად არ მოდის წინააღმდეგობაში კანონმდებლობასთან, ასე რომ ეს არის პედაგოგიური საქმიანობა და პრობლემა საქმე განსაკუთრებულს ვერ ხედავთ. ინფორმაციას არ უარყოფს რუსთავის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე სოსო შველიძეც. დავით ელიაძე არის რამდენად ცვიცი, მე ის იურისტი არის. სხვა ტრენერებიც ცვიც, რომლებიც სახელმწიფო მოხელეები არიან, ისინი ნიშნებიან, ანუ ხელშეკრულება იდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. ცესკოს თავმჯდომარისგან განსხვავებით საჯარო სამსახურის წარმომადგენლების მიერ ტრენინგების ჩატარებაში პრობლემას ხედავენ ცესკოს კომისიის წევრები. არ უნდა იყვნენ ეს ადამიანები ისეთი უწყებების თანამშრომლები, როგორც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, როგორც არის თქვა მერიის თანამშრომელი, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ტრენინგს ატარებს, მას თავისი სამსახურებრივი ფუნქციებიდან გამომდინარე არ უნდა ქონდეს აი ამ ადამიანებს რაიმე ზემოქმედების საშუალება. მას უკვე როგორც ტრენერის ფუნქცია კი არა, არამედ წარმომადგენლის, რომელიც ზედამხედველობის ფუნქციას ასრულებს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ პოლიციის 22-ორი საქმე მათთვისაც საინტერესოა. კანონი მას პედაგოგიურ საქმიანობას არ უგრძნობს, თუმცა საიასთვის კითხვის ნიშნის ქვეშ მისი კვალიფიკაციის საკითხი დგას. სამხედავთ უფრო სხვა დიდ პრობლემას ამ საკითხში, როგორც არის კიდევ მეორე ტრენერთა შერჩევის საკითხი, ამ ტრენერების კვალიფიციურობის, სანდოობის, მიუკერძოებლობის. საჯარო მოხელე პედაგოგების საკითხი ოპოზიციამ ცესკოს დღევანდელ სხდომაზე დააყენა. კომისიის თავმჯდომარე და წევრები შეთანხმდნენ, რომ ყველა იმ პირის საქმე გადაიხედება, რომელიც სამართალდამცავად სხვა საჯარო სამსახურში მუშაობს. ლერინიზმის განმარტება ქართულ პოლიტიკაში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის მისიის კრიტიკა საქართველოს ხელისუფლებისთვის მიუღებელია. ნიკოლას რურუა რიკარდო მილიორის გამონათქვამ სრულ სისულელეს უწოდებს, კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს მის მოტივაციას და თვლის, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი დაკავებული თანამდებობისთვის შეუფერებელია. ქართველი მინისტრი ეუთოს მაღალჩინოსანს ცოდნას უწუნებს, რა ეწყინა საქართველოს ხელისუფლებას ევროპის უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციისგან. განცხადება, რომელიც მართველი გუნდის აღშფოთების მიზეზი გახდა, ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა რიკარდო მილიორიმ პარლამენტის თავმჯდომარესთან, დავით ბაქრაძესთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ცოტა ლენინიზმია საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანია მტრების განადგურების მცდელობა და არა პროგრამების წარდგენა. ამ საზოგადოებაში არ არის მტრები. მნიშვნელოვანია პარტიებმა აჩვენონ ხალხს თავიანთი პროგრამები და იდეები. რიკარდო მილიორის შეფასება სისულელე უწოდა კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა და ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს გადადგომისკენაც მოუწოდა. ეს რული სისულელე და გამომთქმელის მოტივაციას დავაყენებდი კითხვის ნიშნის ქვეშ. ლენინიზმიდან კარგად არის ის რა არის, მას თუ ასე შეტავისება დარჩა საქართველოზე, ეს ადამიანი უმჯობესია აღარ იყოს. ეუთოში ყოფილი ელჩი და ქართული ოცნების წევრი ვიქტორ დოლიძე რიკარდო მილიორის განცხადებას ადეკვატურს უწოდებს. ქრისტიან დემოკრატი ლევან ვეფხვაძე კი ამბობს, რომ შეფასება მართველი პარტიის ქმედებას ზუსტად ასახავს. მინდა გითხრათ, უფრო მძაფრიც იქნება მომავალში, მაგრამ მაგაზე მეტი რაღა უნდა თქვას. ესეთი სერიოზული, ესეთი უმთავრესი საარჩევნო, მოდით ესე ვთქვათ, ევროპაში ორგანიზაციის გენერალურ მდივანმა და პრეზიდენტმა ამავე დროს, როგორიც არის ლენინიზმი, უწოდა მან
ლევანდელ ვითარებას. ბუნებრივია, არანაირად ესეთი სუბიექტურ დამოკიდებულებას ეს არ უკავშირდება, ეს აბსოლუტურად ობიექტური და რეალისტური დამოკიდებულებაა ჩემს აზრით. აბსოლუტურად ვიზიარე პოზიციას იმ შესახებ, რომ რეალურად საარჩევნო კამპანია სამწუხაროდ ნელ-ნელა ლენინიზმში გადაიზარდა და ამ შემთხვევაში გამონაკლისი არც ერთი პოლიტიკური პარტია არ არის. ყველა ვინც მათთან არ არის, ვინ პოზიციას არ იზიარებს, არის როგორც აღმოჩნდა მათი მტერი. ის რაც ნიკარურუასთვის სისულელია, საინტერესოა უცხოური მედიისთვის. პეუთოს დელეგაციის ვიზიტსა და რიკარდო მილიორის განცხადებას საერთაშორისო სააგენტო როიტერსი ავრცელებს. ექსპერტები ფიქრობენ, რომ დასავლეთში საქართველოს ხელისუფლებაზე აზრი ძირეულად არის შეცვლილი. ასეთი უტიფარი ქმედებები, რომელსაც დღეს ადგილი აქვს საქართველოში, საარჩევნო გარემოზე ზემოქმედების თვალსაზრისით არ იქნება გაზიარებული საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ და ამას უნდა შეეჩვიოს ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც მხოლოდ ლენინის ციტატებით სურს იხემძღვანელოს და ავიწყდება ერთი ქართული სიბრძნე, რომ კაცმა ჭირი მალა, მაგრამ ჭირმა თავი არ დამალაო. ეუთო საპარლამენტო დელეგაცია საქართველოსი არჩევნებზე დაკვირვებისთვის კვლავ ჩამოვა. მანამდე კი თბილისში ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა წარმომადგენლობა გაიხსნა. და ამ წუთებში ვრცელდება ცნობა, რომ კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ნიკარურუა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის რიკარდო მილიორის გამონათქვამების შესახებ გაკეთებულ მის კომენტართან დაკავშირებით განმარტებას აკეთებს. ბატონი, რიკარდო მილიორის სრული კომენტარის წაკითხვის შემდეგ, როგორც გავარკვია, მის განცხადებაში არანაირად არ იგულისხმება საქართველო, როგორც ლენინისტური ქვეყანა, როგორც მე ეს ფაქტი არასწორად მომაწოდეს ჩემი კომენტარის გაკეთებამდე, ანუ მაშინ, როდესაც მე მისი განცხადება წაკითხული არ მქონდა, აცხადებს კულტურის მინისტრი, რომელიც ფაქტობრივად აღიარებს, რომ ის შეფასება ეს მანამდე აკეთებს, სანამ თავად გაეცნობა განცხადებებს. განცხადების გაცნობის შემდეგ ვაცხადებ, რომ ავტორი იქ სხვა საკითხებთან ერთად იხლავს ქართული პოლიტიკური კულტურის თავისებურებებს, როგორც ეს ახალგაზრდა დემოკრატიებს ახასიათებს და აკეთებს საკუთარ შეფასებას, რისი საწინააღმდეგოც ბუნებრივია არაფერი მაქვს, რადგან მისი კომენტარი ჟურნალისტის ციტირების შედეგად გავიგე, ამდენად ჩემი წინადადებაც არასწორად იქნა ინტერპრეტირებული, ამბობს ნიკოლას რურუა. არის თუ არა ის ლენინიზმის გამოვლინება, ის რაც ახლა ნახავთ ეთერში? შოთა, ილია, აკაკი, ვაჟა და გალაქტიონი. გალაქტიონ ტაბიძის ლექსის ინტერპრეტაცია აჭარის ერთ-ერთ საშუალო სკოლაში. თქვენ ახლა კაცში ხედავთ ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ყოროლის თავის საჯარო სკოლის კედელზე განთავსებულ ფოტოებს, სადაც ვაჟა ფშაულას ადგილს მიხელ სააკაშვილი იკავებს. ცენტრში გამოკრულ პრეზიდენტის პორტრეტს გვერდს შოთა რუსთაველი, ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი და გალაქტიონ ტაბიძე უმშვენებენ. ფოტორეპორტაჟი სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. საქართველოს რეპუტაცია და დასავლეთის მხარდაჭერა დამოკიდებულია მის უნარზე შეასრულოს დემოკრატიის წესები და პრინციპები. გავლენიანი ბრიტანული გამოცემა The Times-ი საქართველოს საპარლამენტო არჩევნებს სტატიას უძღვნის. იმისთვის, რომ ბატონმა სააკაშვილმა და მისმა შემცვლელებმა ისარგებლონ სრული მხარდაჭერით, მათ უნდა შემოგთავაზონ უფრო უკეთესი, ვიდრე მტკივნეული უკუსლო ავტორიტარიზმში და პოლიტიკურ კორუფციაში, წერს ბრიტანული გამოცემა. ყველაზე თვალშისაცემი კი ამ სტატიაში მისი პირველი აბზაცია, სადაც წერია, რომ რუზველტის ცნობილი გამოთქმა, ის შეიძლება იყოს ძაღლიშვილი, მაგრამ ის ჩვენი ძაღლიშვილია, დღევანდელ ეპოქაში შეუსაბამოა, რადგან ისეთი ლიდერები, რომლებიც უარყოფენ თავისუფლებას და ზღუდავენ დემოკრატიის, დემოკრატიული ქვეყნებისთვის მიუღებელია. ავტოკრატიისა და პოლიტიკური კორუფციისკენ სვლის სანაცვლოდ დასავლეთის საქართველოს ხელისუფლებისგან დემოკრატიისადმი ერთგულებას ითხოვს. გავლენიანი ბრიტანული გამოცემა იმედოვნებს, რომ კავკასიური ქვეყნის მთავრობის მიმართ ევროპის პოლიტიკურ ელიტას მცირე დინდობა ჯერ კიდევ შერჩა. საქართველოსთვის დიდ პრობლემას წარმოადგენს მისი ტერიტორიული სიახლოვე და ურთიერთობა რუსეთთან. საქართველოს დემოკრატიულმა პრეზიდენტმა ბევრ რამეზე უნდა ინერვიულოს იმ საჭიროებების გარდა, რაც მის პატარა და ბობოქარ ქვეყანას სჭირდება. ერთ-ერთი მათგანი კი იმის ცოდნაა, თუ როდის უნდა წახვიდე. ამასთან არსებობს დასაბუთებული პრეტენზიები, რომ ხელისუფლება მმართველი პარტიისთვის ქულების დასაწერად მის მიერ მართულ მედიას და ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს. სახელისუფლებო წრეებში სტატიის შინაარსის მხოლოდ ის ნაწილი აღმოჩნდა ყურადსაღები, სადაც ოპოზიციურ გაერთიანებასა და მის შეძლებულ ლიდერზეა საუბარი. ჩემი აზრით ეს არის პრობლემა, რომელიც წარმოიშვა, მე კიდევ ერთხელ მეორებ, თქვათ მმართველ პარტიასა და ივანიშვილის კოალიციას შორის, მას შემდეგ რაც ივანიშვილი აი მუზარმაზარი თანხებით შემოვიდა პოლიტიკაში და შეგაჩნდა საფრთხე იმისა, რომ თქვათ აი სწორედ ამ დიდი თანხების გამოყენებით შესაძლოა შეიზღუდოს ამომრჩევლის უფლება, რომ მან გააკეთოს თავისუფალი არჩევანი. ბრიტანული გამოცემის შეფასებისას პოლიტიკოსები სტატიის თქვეტექსტებზე მიანიშნებენ, რომელიც ხელისუფლების არჩევანის სახით უდგას. რაოდენ ღრმადაც არ უნდა იყოს წასული ცოდვაში, დანაშაულში, გადარჩენის შანსი სასიკვდილო სარეცელზეც არსებობს. ამიტომ
არც მიშა სააკაშვილი არ არის უიმედო. მასაც აქვს შანსი გამოვიდეს ამ ცნობებიდან და დაუბრუნოს საკუთარ ქვეყანას კანონიერი კონსტიტუციური რეჟიმი. პოლიტიკურ ანალიტიკოსებს გავლენიანი ბეშტური გამოცემის სტატიაზე ხელისუფლების მხრიდან სწორი ანალიზის მოლოდინი არ აქვს. უნდა ვიფიქროთ, რომ მათთვის ესეთი განცხადებები ყურადსაღები არ არის დეკლარაციის დონეზე მაინც. იმიტომ რომ თუ კი შევხედავთ სახელმწიფოს, უბრალოდ საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების მოქმედებას, მათ საკმაოდ ესეთი, როგორ თქვა, რაფინირებული დამოკიდებულება აქვს, რა უნდა თქვა უცხოელებთან და რა უნდა თქვა უცხოელების ვიზიტის შესახებ, ანუ უცხოელებზე თავისი მოსახლეობისათვის გასაგონად. ქართული ხელისუფლების პოლიტიკური არჩევანის სახელმძღვანელოს სტატიის ავტორ შეერთებული შტატების პრეზიდენტ ფრანკლინ დელანო რუზველტის წარუმატებელი გადაწყვეტილების მაგალითი მოყავს, რომელმაც სამხრეთ ამერიკელი დიქტატორი მხოლოდ პოლიტიკური ინტერესთან თანხვედრის გამო დაინდო. ეს შეიძლება იყოს ზაღლიშვილი, მაგრამ ის ჩვენი ზაღლიშვილია. ეს განწყობა იმ დროს იმ თავითვე წამგებიანი იყო და მართლაც არ ახდენდა დემოკრატიის წახალისებას იმ რეგიონში, სადაც დასავლეთს არასოდეს აპატიეს ორმაგი სტანდარტებით ლაპარაკი. ახლა ეს თითქმის შეუძლებელია. სტარი არჩევანი რუზველტს დემოკრატიულმა სამყარომ მეოცე საუკუნეში არაპატია. 21 საუკუნეში კი თაიმსი შეზღუდული დემოკრატიისა და თავისუფლების პირობებში ქართულ ხელისუფლებას დასავლეთის მხარდაჭერის მცირე შანსაც არაძლევს. ბიუჯეტი დაფინანსებული პედაგოგების ექსკურსია ემთხოვა თუ არა ხელვა ჩაურელი მასწავლებლების ექსკურსია ბეშუმსა და მესტიაში ნაციონალური მოძრაობის პარტიულ დღესასწაულებს ადგილობრივი ხელისუფლება ამ კითხვაზე პასუხს გაურბის. პედაგოგების რამდენიმე დღიანი დასვენება ბიუჯეტიდან ფინანსდება, მათ მომსახურებაზე კი ქედისა და ხელვა ჩაურის მუნიციპალიტეტებს ტენდერები აქვთ გამოცხადებული. ხელვაჩაურის ბიუჯეტიდან მასწავლებლების ექსკურსია გამგეობამ უკვე დააფინანსა და პედაგოგები ბეშუმსა და მესტიაში წაიყვანა. ხელვაჩაურის რესურს ცენტრის უფროსი ირაკლი ჯაფარიძე ექსკურსიის დღესდღეობით ვერ ხსენებს, მაგრამ ფაქტს ადასტურებს. ხელვაჩაურის რესურს ცენტრის ორგანიზებით და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობის დაფინანსებით განხორციელდა და წარმატებული სკოლების წახალისების პროგრამა. ორმა სკოლამ აირჩია დასვენება ბეშუმში და ორი დღის განმავლობაში ამ ხალხმა დაისვენა, ანუ უკლებლივ თითქმის ყველა პედაგოგმა ორი სკოლიდან დაისვენა ბეშუმში, ხოლო ერთმა სკოლამ აირჩია ექსკურსია მესტიაში. მეცხრე არხი კომენტარისთვის ხელვაჩაურის გამგეობაშიც მივიდა, თუმცა სამუშაო საათებში იქ მხოლოდ პრეს სამსახურის წარმომადგენელი იმყოფებოდა. დანარჩენი მოხელეები კი ქორწილში აღმოჩნდნენ წასულები. 5000 ლარიანი ტენდერი აქვს გამოცხადებული ქედის გამგეობას. მესტიაში ქედიდან 31 მასწავლებელი 2 დღით, ხელვაჩაურიდან კი 80 წარჩინებული პედაგოგი 3 დღით გაემგზავრება. გამგეობის დაფინანსებით მასწავლებლების ექსკურსიაზე წასვლის შესახებ ინფორმაცია არ აქვს ქედის რესურს ცენტრს. მუნიციპალიტეტის გამგებელი კი ამბობს, რომ მსგავსი პროექტები ადრეც ჰქონდათ. დება წარმატებული მასწავლებლების სახალისება. დანარჩენი ხალ წასვლას ნაკავშირებდა ყველაფერი ორგანიზაციის უკეთებს გამგეობას. შესაბამისად მიმართეს მას. ჩვენ ვაკეთებთ საქმეს, რა მაგის გარდა ძალიან ბევრი საქმეს ვაკეთებთ და ერთ-ერთ საქმე არის ეგეც, რომ დავუშვათ წავახალისოთ ვიღაცა წავიყვანოთ. აი პირველი არ არის და ახლა არ ჩაგვიდი ეგ თანხა, ეს არის ყოველწლიურად გათვალისწინებული თანხა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი ჟანა ჩიქოვანი ამბობს, რომ ბიუჯეტიდან მსგავსი ტიპის პროექტების დაფინანსება შესაძლოა წინასაარჩევნო ხმების მოზიდვა ჩაითვალოს. მიუხედავად იმისა, ეს ფინანსები ბიუჯეტში წინასწარ იყო გაწერილი, თუ საარჩევნო პერიოდში თქვა შედის ცვლილება და აქედან გამომდინარე იხარჯება, ჩვენი რეკომენდაციებით არ არის სასურველი მსგავსი ღონისძიებების განხორციელება. ამგვარი შეფასების მიუხედავად მასწავლებლების ექსკურსიები გრძელდება. მორიგი ნაკადი სვანეთში 24 აგვისტოდან 5 სექტემბრამდე გაემგზავრება. საცამი ოპერატორი და დამტრეული ვიდეო კამერა, როგორ იძიებს პოლიცია მედიაზე თავდასხმის მორიგ ფაქტს და რატომ გარცელდა ინფორმაცია სტუდია GNS-ის გადამღები ჯგუფის კერძო საკუთრებაში შეჭრის შესახებ. მაშინ როცა ჟურნალისტი და ოპერატორი, რომელიც სასტიკად არის ნაცემი ჭიშკრის გარეთ იდგნენ. მედიის წარმომადგენლებს ფიზიკური შეურაცხყოფა სამხროს მეპატრონეებმა მიაყენეს, თუმცა მამაშვილი ჭიჭიაშვილები იტყუებიან, რომ მათ ჟურნალისტები სახლში შეუვარდნენ და ბავშვები დააწიოკეს. კვირის რეპორტაჟი რეპორტაჟ სახმეტაში ხეთყის მასობრივ ჩეხვასა და უკანონო სახერხ საამქროებზე აკეთებს. კამერა არის დამტრეული. კამერის წართმევა უნდა და არ ვატანდინა. რას გამოგვიგებს? რა უნდა კითხავთ? კამერა დამტრეული. GNS-ის ჟურნალისტებს ვასილ დაბრუნდაშვილს და ბაჩო ბულისტერიას ახმეტაში ფიზიკურად დაუსწორდნენ. დამტრეულია სტუდიის კუთვნილი ვიდეო კამერა და მიკროფონი. ნანა ლეჟავას გადაცემა კვირის რეპორტაჟი ჟურნალისტები ახმეტაში ხეთყის უკანონოდ ჩეხვის ფარგზე სიუჟეტს ამზადებდნენ. ერთ-ერთ გადამამუშავებელ საწარმოს ჭიჭიაშვილები ფლობენ. მამაშვილი გადამღები ჯგუფის გამოჩენამ გააღიზიანა.
თქვენი სახელი და გვარი უკაცრავად. მაგრამ ჩემი სახელი და გვარი თქვენაში გაინტერესებს. მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჟურნალისტ მიაყენეთ შეურაცხყოფა და თქვენ წინა მე ეზოში შემომივარდნენ და არ გადიოდნენ და ამ შემთხვევაში კი ეზოში შემ კი დარწმუნდი. მასალა რომ ნახოთ, სადაც არავინ არ მივარდნენ. აი ეზოში გადაიღოთ ის მასალა. თქვენ გინდოდა კამერის და კასეტის წართმევა, რაც ვერ მოახერხეთ. არ წართმევა არ გინდოდა. გინდოდა. ეს ყველაფერი არის გადაღებული. კი ბატონო. ეს ყველაფერი არის გადაღებული. ჭიჭიაშვილები ირწმუნებიან რომ GNS-ის დადამღები ჯგუფი მათ ტერიტორიაზე უკანონოდ შევიდა. თუმცა როგორც GNS-ის თანამშრომლები ამბობენ, ჭიჭიაშვილები მათ თავს მაშინ დაესხნენ, როცა ჟურნალისტები მისგან გადაღების ნებართვას ითხოვდნენ. დაზარალებულებმა ღამით თავად მიაკითხეს ახმეტის პოლიციას, თუმცა სამართალდამცველებმა ისინი მხოლოდ დღეს დაკითხეს. პოლიციამ საქმე სხეულის მსუბუქი დაზიანების მუხლით აღწერა. დღესვე შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას არცელებს, სადაც ნათქვამია, რომ პოლიცია საჩივრით ჭიჭიაშვილებმაც მიმართეს. ჭიჭიაშვილის განცხადებით მათ სტუდია GNS-ის ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი და ოპერატორი ბაჩანა ბულისკერია მათ კუთვნილ ტერიტორიაზე უნებართვოდ შეიჭნენ. მათ თხოვნის მიუხედავად არ დატოვეს ტერიტორია, რასაც მოყვა შელაპარაკება და ჩხუბი. შიდაგან საქმეთა სამინისტრო ტყუის, როცა ესეთ ინფორმაციას არცელებს, იმიტომ რომ ჩვენ არავისთან არ შევჭრილოართ, ამის საჭიროება არ არსებობდა და რომ არსებულიყოს ჩვენ ესეთი ტაქტიკით და ესეთი მეთოდებით არ მოქმედებს. ეს არ არის ჩვენი სტილი, სადღაც შეჭრა და ინფორმაციის ასე გამოძალა, ეს არის სხვა სამსახურების სტილი და სხვა ტელევიზიების სტილი. სხვათა შორის იმ ტელევიზიების სტილი, რომლებიც შიდაგან საქმეთა სამინისტროსთან ასოცირდებიან. გადარჩა კასეტა, რომელზეც ყველაფერია დაფიქსირებული და ჩანს სად დაიწყო საერთოდ ეს საუბარი, სად დაიწყო ჩხუბი. ეს ჟურნალისტები არ შესულან არანაირ კერძო ტერიტორიაზე. ისინი იქნენ ჭიშკართან, როდესაც ეს ადამიანი გამოვიდა და პირდაპირ როგორც კი გაიგო თემა, დაიწყო აგრესია ჟურნალისტებზე. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, ჭიჭიაშვილების ოჯახს ახლო ურთიერთობა აქვს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე დიალორ ტრიფანიძესთან და მის ძმასთან, კუდის კახეთის სამმართველოს უფროსთან დავით ლორ ტრიფანიძესთან. ჟურნალისტების ცემის ფარც აპროტესტებს მედია ექსპერტის ვიად ქორიძე და ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უპასუხისმგებლო განცხადება გაავრცელა, რითაც კიდევ ერთხელ შეზღუდა ჟურნალისტების უფლებები. პოლიცია თავისი აი ესეთი უპასუხისმგებლო განცხადები დღეს წაახალისა ყველა ის ადამიანი, ვინც შეიძლება ხვალზე გამოჩნდნენ ჟურნალისტების ობიექტივის ფოკუსში და რომელთა საქმიანობაზე, რომელთა კორუფციულ გარიგებებზე შეიძლება ძალიან ბევრი მასალა მომზადდეს. გადაცემა კვირის რეპორტაჟში ჟურნალისტები დამნაშავეების დასჯას და მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ. რაც შეეხება ჭიჭიაშვილებს, წუხალმათ კიდევ ერთი კამერა დაამტვრიეს. ის სააგენტო ინფო 9-ს ეკუთვნოდა. ჭიჭიაშვილებმა მეცხრე არხთან GNS-ის ინციდენტიც უარყვეს და ინფოცხრის კამერის ამბავიც. ამერიკელი მედია ექსპერტები საქართველოში არსებულ მედია გარემოზე, საერთაშორისო მედია ორგანიზაციები უკვე ღიად საუბრობენ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ქართული მედიის ტოტალურ კონტროლზე. ზოგიერთი მათგანი კი სააკაშვილის მთავრობის ბრძოლა ჟურნალისტების წინააღმდეგ ჩინეთის ხელისუფლების ფაქსის აპარატებთან ბრძოლასთან აიგივებს. ჟურნალისტთა დაცვის კომიტეტი საქართველოს ხელისუფლების ტელევიზიების არაპირდაპირ მფლობელობაში ჩადანაშაულებს. მეცხრე არხის ვაშინგტონის ბიუროს რეპორტაჟი შეერთებული შტატებიდან. ჟურნალისტებზე თავდასხმები, მათი ფიზიკური თუ სიტყვიერი შეურაცხყოფა საქართველოში უცხოელი მედია ექსპერტების ნაწილისთვის უკვე საგანგაშო მაჩვენებელს აღწევს. საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის თვალშისაცემია ხელისუფლების მხრიდან მედიის ტოტალური გაკონტროლების მცდელობაც. The most important thing in any society is that ნებისმიერი საზოგადოებისათვის დემოკრატიის ფუნდამენტური პრინციპი პრესის და სიტყვის თავისუფლება. სამწუხაროდ საქართველოში მწირია დამოუკიდებელი მედია საშუალებები. ჩვენი ორგანიზაციის მიერ ჯერ კიდევ 2008 წელს ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ საქართველოს ხელისუფლება თითქმის სრულად აკონტროლებს სატელევიზიო სივრცეს. ამ ვითარების გამო ბევრმა ქართველმა ჟურნალისტმა სამსახურიც კი დატოვა. საერთაშორისო მედია ორგანიზაციებში ფიქრობენ, რომ ქვეყნის ნამდვილი დემოკრატიული განვითარებისათვის ხელისუფლებამ დამოუკიდებელ ჟურნალისტიკას ხელი არ უნდა შეუშალოს. ვიცით, რომ საქართველოში თავისუფალ მედიას მუშაობა უჭირს. საგანგებო ყურადღებით ვაკვირდებით და ვსწავლობთ ტელეკომპანია მეცხრე არხსა და მაესტრო ზეზეწოლის ფაქტებს. მოახლოებული საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნები გადამწყვეტი იქნება საქართველოსათვის და სწორედ ახლაა საჭირო და უმნიშვნელოვანესი თავისუფალი პრესის არსებობა. საქართველოში მედიის თავისუფლებას ვაშინგტონი ქვეყნის კეთილდღეობის ერთ-ერთ უმთავრეს და განსაზღვრულ პირობად მიიჩნევს. All
of the technologies and შექმნილი ვითარება 80-იან წლებში ახლად გამოგონილ ფაქსის აპარატთან ჩინეთის ხელისუფლების ბრძოლას მაგონებს. ინფორმაციის ტოტალური კონტროლის მიზნით ლამის თითოეულ ფაქსს ჩინეთში საგანგებო დაცვა მიუჩნია. ხელისუფლება უნდა შეეგუოს ინფორმაციის გავრცელებას და უმჯობესია იმას დააკვირდეს, თუ როგორ რეაგირებს საზოგადოება ამა თუ იმ ახალ ამბავზე. პრესის თავისუფლების მსოფლიო რუკაზე საქართველო ჯერ კიდევ იმ სახელმწიფოთა რიცხვია, სადაც ძლიერად იგრძნობა დამოუკიდებელი მედიისა და თავისუფალი აზრის დეფიციტი. Kan ყურებთ 19:00-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სამტრედიაში სააკაშვილმა დღეს თავად წარადგინა. ის ექიმი მერაბ ჯანელიძე გახდა. ამავდროულად სამტრედიაში ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრებს ქართული უცნობის მაჟორიტარობის კანდიდატი კახი კალაძეს მართავს და მოსახლეობას კოალიციის პროგრამასა და პრიორიტეტებს აცნობს. შეხვედრებს ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია ესწრება. მას სამტრედიიდან პირდაპირ ეთერში ვთავთ. იმედა, ამჯერად რა განცხადებები კეთდება სამტრედიაში? საკუთარ კარში გოლების გამტანების დიდი ბრიგადაა შემოსული საქართველოში, თუმცა ისინი ვერასოდეს გამოიმარჯვებენ. ეს ფრაზები პრეზიდენტმა სააკაშვილმა დღეს სამტრედიაში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატის მერაბ ჯანელიძის წარდგენაზე გააკეთა. მან ასევე აღნიშნა, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები იქნება გადამწყვეტი ქვეყნისათვის. მაშასე ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის კახი კალაძის უშუალო კონკურენტი ნაციონალური მოძრაობიდან იქნება ექიმი მერაბ ჯანელიძე. რას ფიქრობთ ვენ კონკურენტები ერთმანეთზე? თან გახი კალაძეზე მეც უც არაფერს აფიქრე, მაგრამ ხარი რომელიც გულშიც ის დგას ჩემთვის ძალიან არასასურველია, იმიტომ რომ ეს არ არის ქართული ხარი, ეს არის რუსული ხარი აშკარად, რომელიც აფიქსირებს მის პოზიციას. მე ქართველი ვარ, მომსახურები ჩემს საქართველოს. დღეს პრეზიდენტი წარადგენს ჩვენს კონკურენტ სამტრედიაში. დია, თქვენი შეფასება მაინტერესებს. რამდენად ძლიერი კონკურენტია? პრეზიდენტი ვისი პრეზიდენტი? მე მას საქართველოს პრეზიდენტი დავთვლი. ეს არის ნაციონალების პრეზიდენტი. მე ამას გულწრფელად გეუბნებით. ეს თავისი ქმედებებიდან ჩანს და რას აკეთებს და რას გააკეთებს, სიმართლე გითხრა, არ მაინტერესებს. კახი კალაძე მის კონკურენტზე ფაქტიურად არაფერი თქვა. მან პრეზიდენტზე გამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მიხეილ სააკაშვილი არა საქართველოს პრეზიდენტი, არამედ ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტია. და რას ფიქრობენ უშუალოდ ადგილობრივები, სამტრედიელები კანდიდატებთან დაკავშირებით? მას ვაძლევთ მერაბ ჯანელიძეს, არაჩვეულებრივი კანდიდატია, ეროდირებული ხალხისთვის მოამაგე, ხალხის გულისადკივარი რომ აქვს გულთან, ისეთი პიროვნება არის. ორი კანდიდატი გამოიყვეთა ქართული ოცნებიდან, კახი კალაძე და ნაციონალებიდან მერაბ ჯანელიძე. როგორ უყურებთ საზოგადოება ერთს და მეორეს? ხომ ერთის კაიკაცია და მეორეს ამას გარაცვდას ხალხი საერთოდ. სხვა ვერაფერს ვერ იცი. ნათია, ორი შეკითხვა, რომელიც დღეს ჩვენ პრეზიდენტისთვის გვინდოდა დაგვესვა, თუმცა მასთან მიახლოებისა და უბრალოდ კადრის გადაღების საშუალებას კი არ მოგვეცა. პირველი შეკითხვა ეს არის, რატომ თქვა პრეზიდენტმა უარი ივანიშვილთან დებატებზე? და მეორე შეკითხვა, ვინ არის პასუხისმგებელი? სტუდია GNS-ის რეპორტიორების სასტიკ ცემასთან დაკავშირებით აღნიშნავ, რომ ამ ბოლო დროს ჟურნალისტებზე საკმაოდ გახშირდა თავდასხმები, თუმცა მეცხრეარხი შეკითხვები უპასუხო დარჩა დღეს. დაალოცეთ პასუხებს. იმედა, მადლობა. ეს იყო იმედა დარსალია და პირდაპირი ჩართვა სამტრედიიდან. თბილისის საქალაქო სასამართლომ კახი კალაძის უძრავ-მოძრავ ქონებას ყადაღადაადო. დაყადაღებულია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის სახლები, ავტომობილები, საბანკო ანგარიშები, კახი კალაძის დაკისრებული ჯარიმის გადახდისვა და დღესამოეწურა. კალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლომ 26 ივლისს დააყადაღა. 10 აგვისტოს კი აუდიტის სამსახურის ოქმის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით პირადი ანგარიში და ნაღდი ფულის გატანის და მისი ქართულ ოცნებაში გადარეცხვის მოტივით კალაძე 17 მილიონ ლარამდე ოდენობის თანხი დაჯარიმდა. ჯარიმას საასრულებლო საფასურის სახით კიდევ მილიონზე მეტი ლარი დაემატა. ფაქტიურად რაც გამოჩნდა, ყველაფერი დაყადაღებულია, რაც ჩვენ სახელზე იყო. ეს არის უძრავ-მოძრავი ყველაფერი, ავტომობილებიდან დაწყებული საცხოვრებელი ფართებით ყველაფერი დაყადაღებულია. სამტრედიაც, თბილისში ევროსაბჭოსა და ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ გაკეთებული მწვავე განცხადებების შემდეგ ხელისუფლება ქართული ოცნების მისამართით ქმედებებს ცვლის. გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიების განცხადებებიდან რამდენიმე საათში ერეკლეს მოედანზე ქართული ოცნების ოფისზე შემოვლებული ხიზღობე მოხსნეს, ხოლო აღსრულების ეროვნულმა ბიურომ კოალიცია ქართულ ოცნებას 2 მილიონი ლარის ჯარიმა გადაუვადა. ქართულ ოცნებას მიაჩნია, რომ ხელისუფლების ლოიალური დამოკიდებულება საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გაკეთებული მწვავე განცხადებების შედეგია.
ხედავთ რამდენიმე პრობლემას. შეიძლება ეს იყოს არაობიექტურობა სამართალდამცავი ინსტიტუტების მოქმედებებში. ძირითადად ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო აუდიტის სამსახური. ამ ინსტიტუტების მოქმედებები განვიხილეთ ექსპერტებთან და დაინტერესებულ მხარეებთან და გავაფრთხილეთ, რომ ისინი მოქმედებენ არანათელი ინსტრუქციებით. ჩვენი შეშფოთების მეორე საკითხია სასამართლო. ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში თბილისის დასუფთავების სამსახური ქართული ოცნების თითქმის ერთწლიან მოთხოვნას არჩენებამდე ერთი თვით ადრე ასრულებს. დღეს დილიდან კოალიციის სათავო ოფისზე შემოულებული უსაფრთხოების ღობის დემონტაჟი და სამშენებლო ნაგვის გატანა მიმდინარეობს. დღესვე ასრულების ეროვნულმა ბიურომ განცხადება გაავრცელა და კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ ექვსივე პოლიტიკურ სუბიექტს საქალაქო სასამართლოს მიერ დაკისრებული 2 მილიონი ლარი გადაუვადა. მე მიმაჩნია, რომ ასრულების ბიუროს გადაწყვეტილება და კონკრეტულად წყებათა შორის კომისიის რეკომენდაცია ემსახურება იმას, რომ წინა საარჩევნო გარემოში ყველა პოლიტიკურ სუბიექტს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობა. თბილისის მერიისა და აღსრულების ეროვნული ბიუროს ამ გადაწყვეტილებებს მართველი გუნდისგან განსხვავებით ეუთოსა და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ გაკეთებულ განცხადებას უკავშირებენ ქართულ ოცნებაში. ამას წინ უძღოდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება, რომელიც იყო ასევე ძალიან კაცრი და მას დაემატა შემდეგ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება. სწორედ ამან განაპირობა ის, რომ მათ რამდენიმე ისეთი ქმედება განახორციელეს ამის შემდეგ, რომელიც აუცილებლად უკავშირდება ამ ზეწოლას. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლების ლოიალური დამოკიდებულება ქართული ოცნების მიმართ ეუთოსა და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მწვავე და კრიტიკულმა შეფასებებმა განაპირობა. ჩვენ ვიღებდით იგნორირებას ყველა კითხვასთან დაკავშირებით. ანუ ფაქტობრივად გვიმტკიცებდნენ, რომ მიდგომებიც ერთნაირია, ჯარიმებიც სამართლიანია და ასე გაგრძელდება. ახლა ერთი განცხადება გახდა საკმარისი, რომ ფაქტობრივად რამოდენიმე საათში ეგრევე განცხადებული ყოფილიყო, რომ აღსრულების დეპარტამენტმა გადადო აღსრულება. ბოლო 8 თვის განმავლობაში თბილისის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების 61 წევრი ადმინისტრაციულ სამართალ დამღველაცნო. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი 6-ვე პოლიტიკური სუბიექტის საბაკო ანგარიშებს ინკასო დაადო. ყველა ეს სამართლებრივი ქმედება საქალაქო სასამართლომ ყოფილი კონტროლის პალატის ახლა უკვე აუდიტის სამსახურის მოთხოვნით განახორციელა. არჩევნებიდან 5 დღის შემდეგ დედაქალაქის მერის გადაწყვეტილებით 34 თბილისობა გამართება. თუ გასულ წლებში თბილისობა ოქტომბრის ბოლოს აღინიშნებოდა, ბოლო 2 წელია დედაქალაქის მერი ამ ტრადიციას არღვევს. შარშანდელი თბილისობა სარკოზის ვიზიტს დაემთხვა. წლევანდელი დღესასწაულის გადმოწევის მიზეზებზე კი თბილისის მერია ჯერჯერობით არ საუბრობს. ქართული ოცნება 29 სექტემბერს შემაჯამებელ აქციას გამართავს. კოალიციის ლიდერები არჩევნებამდე 48 საათით ადრე მხარდამჭერებს კიდევ ერთხელ თავისუფლების მოედანზე შეხვდებიან. 29 სექტემბერს დაგეგმილი არის აქცია თბილისში. ეს არის ერთგვარი დამაგვირგვინებელი შემაჯამებელი ჩვენი კამპანიის, საარჩევნო კამპანიის დასასრული. საარჩევნო კამპანია დაიწყეთ თბილისიდან 26 მაისს და ამთავრებთ თბილისში. მანამდე თითქმის 9000 მეტი საქართველოს მოვიარეთ, მოვივლით ყველა იმ რეგიონს, სადაც დაგვჭა ყველა რაიონში. ჩავაბიძინე ივანიშვილი. არჩევნებამდე 2 დღით ადრე ქართული ოცნების ღონისძიებები მთელი ქალაქის მასშტაბით გამართება და აქ ამ მოედანზე დასრულდება. მოედანზე, სადაც კოალიციის საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. სახალხო სეირნობა, ტრადიციული საწნახელი, კონცერტები და გამოფენები წელს თბილისობა 2012 დედაქალაქის მერიის გადაწყვეტილებით არჩევნებიდან 5 დღის შემდეგ გამართება. ექსპერტები დღესასწაულის თარიღის გადმოწევას პოლიტიკურ გადაწყვეტილებად მიიჩნევენ. პოლიტოლოგ ხათუნა ლაგაზიძის აზრით თბილისობისთვის მზადება შესაძლოა 29 სექტემბრამდე დაიწყოს და ამით ქართულ ოცნებას აქციის გამართვაში ხელოვნური ბარიერები შეექმნას. თარიღის გამოცხადება ნიშნავს, რომ ხელისუფლება სურს სწორედ უკვე 5 ოქტომბრისთვის არჩევნების შემდგარად, ხოლო არჩევნების შედეგები აღიარებულად იქნას. გამოცხადებული და ცნობილი, როგორც საქართველოს საზოგადოების დამომრჩევლის, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ. ჩვენ ამჯერად საქმე გვექნება ბლიცკრიგთან არჩევნებში გამარჯვებულად გამოცხადებისთვის, როგორც ერთი, ასევე მეორე პარტიის ამომრჩეველს, ფაქტობრივად აქვს მხოლოდ 3 დღე. ექსპერტების აზრით ხელისუფლებამ თარიღის გადმოწევით ოპოზიციას არჩევნებამდე 40 დღით ადრე მკვეთრი მესიჯი გაუგზავნა და მიანიშნა, რომ მათ შესაძლო პროტესტისთვის მხოლოდ 4 დღე აქვთ. რიგით 34 თბილისობა ძველი თბილისის მასშტაბითაა დაგეგმილი.
Premier ministro Biskanda Debdas is Pirueli Nomrebi Politikurma Partia Mokoda Sahles, Kartulio Tsneba, Bidina Ivanishuli, Ahali Memor Genebi, David Gamplitze, Koalitsia, Christian Democrats, Georgi Targamadze, Kamanaklisim Holod National Rimodraba, Matsis Pirueli Nomra, David Bakradze, Holo Premier ministro Biskanda, Amjamdali Premier Ivano Merabishuli da Sahela. Training candidate, but anyone of Merabishuli, but in doubt back at them, Uberalo Pandi, Aseuto de Psahali Memar Genebis, Premier Minister of his candidate in National Rimodrobis, Pirveli Nomrisada Premier, Ministry Salzalkets Artgenas. Canon Ugzalos, Masrum, Premier Ministry equals the Tansia Shieteros, the Parliament Chicken Chikaros, Amito Ruarga Damgarico, Romas Gamoe and Ebinamito Moipikas Robakrazek, Pirveli Nomeris, Neva Premier Minister of his candidate. National Rimodrobashim Tavar concurrent, Adara Politico Sepsaramet Mokoloke. Bisgachirbasadam Zimel of Asmich Neven. Trans Arvat Kinet, Premier Minister of Iseti candidate in the Kausberry Iseti Premier Ministry, Romis Tavara Mutsana, Daris Kansas Ruli, Soret Sakartos, Tavarim, Eris Kartoli, Mokalakevis, Tavarim, Eris Dasakmeba, Eskahota Sakmeba. Christian Democratic Mazroba, she picked Robin Ramsauket, so Premier Minister Georgi Targamatze Kneba. Ivanishvili's Premier Minister of his candidature, Nishnaus, Shezlubluba, Nishnaus, Imisari Arabas, the Ims Gamukanemas, Red Chantau Rose Constitution, Gauket. Pisurab to promote a double assembly parliament, Arait Party, Lomisakam de Konda. So Zarsubari Ganmart of from Kartulios, Nebisarchem, Nebshigamar, Jobisham Trovashi, Ivanishus, Mokalakeo Bahutgeba, Shesor de Bakanum de Blobats. Is Vergatabam, Protepistana Monatele, Vermi, get some Tamashi Monatele, Shesabamis, Warit Qua Isar Gebulos. I'm a celebrity, the word, he was not the word, the tombstone, rats, I'm shits, cartulus never moigives, archenus, machine, bizina, you and shoes, I would give a legitimuric, anonier, plebeby, a sort of a canon de blubats. Vingarteba Sakartvelos, Premier Minister, Saparlamento, Archenebista, Sule, Bishem de Cartabat Snobili, Mas President, the Parliament's Umbravle Sobit Casuli party, that's Arutges. Საჰალხო დიპლომატიისთვის მზადება ქვეყანასთან, რომელთან დემის მიერ ისახის ურთიერთობა დღემდე სამშობლოს ღალატა დაღიქმება საქართველოს პრეზიდენტი. Ახალი ინიციატივით ხონის რაიონის სოფელ გორდის მოსახლეობასთან შეხვედრისას გამოვიდა. ოკაციას კანიონის გარშემო ინფრასტრუქტურის განვითარების პერსპექტივასთან ერთად ქვეყნის პირველმა პირმა რუსი ტურისტების სიმრავლეზე ისაუბრა და რუსეთთან საჰალხო დიპლომატიის დაწყების აუცილებლობას გაუსვა ხაზი. საქართველოს პრეზიდენტი ბათუმის განათებით ყბა ჩამოვარდნილი მილიარდერის შემდეგ ქართული აღმშენებლობით პირდაღებულ რუს ტურისტებს ელაპარაკდა და ჩრდილოელ მეზობელთან სახალხო დიპლომატიის აუცილებლობაზე ისაუბრა. Მე მინდა რომ ჩვენ გვიყურონ როგორც წარმატებულ ქვეყანას და არა როგორც მათმიერ დაპყრობილ რაღაცას. Სახალხო დიპლომატიით დავიბრუნებ ჩვენ მათ შორის რუსეთთან ურთიერთობებს. Martul Gunchi, President is Initiative of Stadebita Pasabin. Eurointegratis Committee is Tamjdo Marian Boxrum, Esverchana, Slops Opitil Diplomatia Stunza Shedex, Outslevat Moitans. ეს არის ურთიერთობები ადამიანებს შორის, ურთიერთობები ორ მეზობელ ხალხ შორის, რომელსაც ბევრი რამ აკავშირებს, მე არ გულისხმობ ახლა რაღაცა თქვათ ნოსტალგიურ ნომენკლატურულ ურთიერთობებს, სადაც უფროსი და უმცროსი ძმობის ფენომენი არსებობს, არამედ ნორმალურ ადამიანურ კავშირ ურთიერთობებს. საუბარი სახალხო დიპლომატიაზე ოპოზიციის ერთი ნაწილისთვის ხელისუფლების ორმაგ სტანდარტთან ასოცირდება. ქართული ეცნების წევრი მამუკარეშიძე ფიქრობს, რომ ინიციატივა არა პრეზიდენტს, არამედ დასავლელ პარტნიორებს ეკუთვნით. მივესალმებით ნებისმიერი კონტაქტების დაწყებას რუსეთთან, თუნდაც იმიტომ, რომ მდგომარეობა შეიცვალა ჩვენს ოკუპირებულ რეგიონებში. Მაგრამ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ამის გაკეთება მეჩვენება უბრალოდ ცინიზმად, იმიტომ რომ დღედაღამ ისმის, ესე იგი, ასე ვთქვათ, სხვა ტიპის განცხადებები. ეხლა ვიმეორებ, ეს არ არის მათი ნაფიქრალი და ნამოქმედარი, დაშლის ეს სერიოზულად დაწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს არის მაინც დასავლელი პარტნიორების ეწოლის შედეგი. რუსეთში საქართველოს ყოფილი ელჩი ზურაბაბაშიძე ახალ ინიციატივას მიესალმება, თუმცა შიშობს რუსეთთან ურთიერთობა ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის ექსკლუზიურ უფლებად არიქცეს. Сахалхо дипломатия марто туризми хом ара არის ара აქ შეიძლება გაჩნდეს სურვილი სხვადასხვა ადამიანებს სხვადასხვა პროფესიათა წარმომადგენლებს შორის სხვადასხვა ინტერესის ადამიან მატარებელი ადამიანებს შორის რომ ასე ვთქვათ აი ჩაერთონ ამ სახალხო დიპლომატიაში და აი მაშინ ალბათ გაჩდება კითხვები ვისა აქვს უფლება მონაწილეობა მიიღოს ამ სახალხო დიპლომატიაში? პრეზიდენტმა ხელისუფლების წარმატებების შემდეგ ქვეყნის მომავალზეც ისაუბრა და საპარლამენტო არჩევნების წარსულში დაბრუნებისგან თავის დაცვის საშუალებად გამოაცხადა.
კახეთის სტიქიასთან ბრძოლაში ადგილობრივი რეზერვისტები ჩართული არ ყოფილან. მიუხედავად იმისა, რომ შეარაღებული ძალების საინჟინრო ბატალიონი ადგილზე რჩება, რეზერვისტები გაწმენდით სამუშაოებში არ მონაწილეობდნენ. პირველადი მონაცემებით კი მხოლოდ 20 აგვისტოს ქარისა და სეტყვის შედეგად გურჯაანის, საგარეჯოს, ყვარლის და ლაგოდეხის რაიონებში დაზრალდა 1600-მდე ოჯახი. სტიქიის შედეგად ნაწილობრივ დაზიანებულია 1280 სახლის სახურავი და დასეტყვილია 1800 ჰექტარზე გაშენებული ვენახი. ადგილობრივ ხელისუფლებასთან კითხვები აქვთ რეგიონის რეზერვისტებსაც, რომელთა გამოძახებაც არ მომხდარა. კახეთში სტიქიის მიუხედავად ადგილობრივი რეზერვისტების მობილიზება არ მომხდარა. თავდაცვის სამინისტრომ რეგიონში საინჟინრო ბატალიონი გადაისროლა, თუმცა ტერიტორიული რეზერვის კომპონენტი არ გამოუყენებია. გურჯაანის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ თავდაცვის სამინისტროს ძალები საკმარისი იყო. თქეს წინადადება წამოვიდა ესეთი, რომ რეზერვისტები ხო არ გამოვიძახოთ, მაგრამ თვითონ სოფლის მოსახლეობა იმდენი იღებს მონაწილეობას, რომ არ დაჭირდება. ადგილობრივი რეზერვისტები აცხადებენ, რომ ისინი არავის გახსენებია და მათი გადამზადების მიუხედავად არც ერთი მათგანი არ გამოუძახიათ. ვარანერი გამოძახება არ ყოფილა და აი მე წმებადება კითხვა, იმიტომ რომ ჩვენი ისე ვთქვათ მომზადების პრინციპი ეგ იყო, რომ დაუშვათ მსგავს სიტუაციებს ჩვენ დახმარება გამოგვეჩინა ნებისმიერ ესე ვთქვათ უბანზე რა, ნებისმიერი ფორმით რაც მისაღებია, რა თქმა უნდა. ჩემი სოფელიც კი დაზარალდა იმდანაც, რომ ვიცით რა მოხდა სტიქიის შედეგად. მე რა თქმა უნდა ყოველთვის ადვარ ჩემი ქვეყნისთვის, ჩემი სოფლისთვის, ჩემი რაიონისთვის. ყველა საქმეში დაუდგე გვერდში ხალხსაც, სოფელსაც, რაიონსაც, მაგრამ არ გავხსენებიარ არავის არასდროს. ტერიტორიული რეზერვის კომპონენტის გამოუყენებლობა მკვლევარებში ეჭვსიტყვის და რეგის ოფიცრები აქცენტს იმაზე აკეთებენ, რომ რეზერვის კონცეფცია საბოლოოდ ჩამოყალიბებული არ არის და კანონში ცვლილებები ჯერ კიდევ არ შესულა. ის პერიოდი, როცა განხილვა მოხდა, მოდი ესე ვთქვათ, გავიდა უკვე სამი თვე, მაგრამ ჯერჯერობით ამ განხილვის შედეგები არ აჩანს. მე მიჭერს საუბარი იმაზე, რატო დაუშვათ. თავდაცვის სამინისტრო კახეთში სტიქიის შედეგად მიღენებული ზარალის სალიკვიდაციო სამუშაოებში ორჯერ ჩაერთო. ორივე შემთხვევაში რეგიონში შეიარაღებული ძალების საინჟინრო ბატალიონი გადაისროლეს. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე ნათი ელაზაშვილთან ერთად მოკლე დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. ლენინიზმის განმარტება ქართულ პოლიტიკაში. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის მისიის კრიტიკა საქართველოს ხელისუფლებისთვის მიუღებელია. ნიკოლოს რურუა რიკარდო მილიორის გამონათქვამს სრულ სისულელეს უწოდებს, კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს მის მოტივაციას და თვლის, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი დაკავებული თანამდებობისთვის შეუფერებელია. ქართველი მინისტრი ეუთოს მაღალჩინოსას ცოდნას უწუნებს, რა ეწყინა საქართველოს ხელისუფლებას ევროპის უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციისაგან. დღის ბოლოს ნიკოლოს რურუა განმარტებას აკეთებს. როგორ ფინანსდება ნაციონალური მოძრაობა? მართველი პარტიის ფინანსური ანგარიში შემომწირულებს შორის ძალოვანი უწყების თანამშრომლებიც არიან. ერთ-ერთი მათგანი შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციის თანამშრომელი დავით თათაშვილია, რომელიც ორი კერძო კომპანიის მეწილია, თუმცა დეკლარაციაში ეს ფაქტი მითითებული არ აქვს. დიდარ პოლიციელს, რომელიც ბინას ბულგარეთში სამ ბიჯზეც კითხულობს, მართველი პარტიის ხაზინაში 4000 ლარი აქვს გადარიცხული, თუმცა ეს მისი ოჯახის ერთადერთი შეწირულობა არ არის. პოლიციის თანამშრომლის მამას ნაციონალური მოძრაობისთვის გადახდილი აქვს 50000 ლარი, კიდევ უფრო მეტი აქვს გაღებული მის ბიზნეს პარტნიორებს. საერთო ჯამში თათაშვილებისა და მათი კომპანიონების შენატანი მართველი პარტიის ყულაბაში 150000 ლარს აღწევს. ნაცემი ოპერატორი და დამტრეული ვიდეოკამერა, როგორ იძიებს პოლიცია მედიაზე თავდასხმის მორიგ ფაქტს და რატომ გავრცელდა ინფორმაცია სტუდია GNS-ის გადამღები ჯგუფის კერძო საკუთრებაში შეჭრის შესახებ, მაშინ როდესაც ჟურნალისტი და ოპერატორი, რომელიც სასტიკად არის ნაცემი ჭიშკრის გარეთ იდგნენ. მედიის წარმომადგენლებს ფიზიკური შეურაცხყოფა სამფოს მეპატრონეებმა მიაყენეს, თუმცა მამაშვილი ჭიჭიაშვილები იტყუებიან, რომ მათ ჟურნალისტები სახლში შეუვარდნენ და ბავშვები დააწიოკეს. პირის რეპორტაჟი ახმეტაში ხეთქის მასობრივ ჩეხვაზე და უკანონო სახერხ სამფოებზე აკეთებს ეს რეპორტაჟი. გავლენიანი ბრიტანული გამოცემის The Times-ის სტატია, რომელიც საქართველოს საპარლამენტო არჩევნებს ეძღვნება. საქართველოს რეპუტაცია და დასავლეთის მხარდაჭერა დამოკიდებულია მის უნარზე შეასრულოს დემოკრატიის წესები და პრინციპები. იმისათვის, რომ ბატონმა სააკაშვილმა და მისმა შემცვლელებმა ისარგებლონ სრული მხარდაჭერით, მათ უნდა შემოგთავაზონ უფრო უკეთესი, ვიდრე ტკივნეული უკუსლა ავტორიტარიზმში და პოლიტიკურ კორუფციაში, წერს ბრიტანული გამოცემა. ყველაზე თვალშისაცემი კი ამ სტატიაში მისი პირველი აბზაცია, სადაც წერია, რომ რუზველტის ცნობილი გამოთქმა შეიძლება იყოს ძაღლი, მაგრამ ის ჩვენი ძაღლიშვილია დღევანდელ ეპოქაში შეუსაბამოა, რადგან ისეთი ლიდერები, რომლებიც უარყოფენ თავისუფლებას და ზღუდავენ დემოკრატიას, დემოკრატიული ქვეყნებისთვის მიუღებელია. და
უცხოეთის მთავარი ამბები ანდერს ბრეივიკი სასამართლო ვერდიქტამდე 24 საათზე ნაკლები რჩება 77 ადამიანის კოლობაში ბრალდებულ ტერორის განაჩენ სხვალ გამოუტანენ. 33 წლის ბრეივიკის 21 წლის თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. იმ შემთხვევაში თუ ნორვეგიული მართსაჯულება შეურაცხა და ჩათვლის მას ფსიქიატრიული საავადმყოფო ელოდება. ნორვეგიის ციხეში ბრალდებულის განკარგულებაშია 3 ოთახი, კომპიუტერი, ტელევიზორი და სავარჯიშო აღჭურვილობა. ბრეივიკის სეირნობის უფლებითაც სარგებლობს. მასშტაბური სპეცოპერაცია ნეონაცისტების წინააღმდეგ გერმანიის პოლიციამ ერთდროულად 93 ობიექტზე მოაწყო საგანგებო რეიდი. გაჩრიკეს საცხოვრებელი ბინები, ოფისები და ღამის კლუბები. დაკავებულია რამდენიმე ათეული ეჭვმიტანილი და ამოღებულია იარაღი, ნაცისტური პროპაგანდის მასალები და კომპიუტერები. ეკვადორსა და დიდ ბრიტანეთს შორის ჯულიან ასანჟის გამო ატეხილი დიპლომატიური დავა გრძელდება. ეკვადორის პრეზიდენტი ლონდონს ორმაგ სტანდარტებში ადანაშაულებს და გასული საუკუნის 90-იან წლებს ახსენებს, როდესაც დიდმა ბრიტანეთმა ჩილეს ყოფილი დიქტატორის ავგუსტო პინოჩეტის ექსტრადირებაზე განაცხადა უარი. პრეზიდენტ რაფაელ კორიას განცხადებით, ეკვატორი ვიკილიქსის დამფუძნებლისთვის თავშესაფრის მინიჭებასთან დაკავშირებით კომპრომისზე არ წავა. ჯულიან ასანჟი უკვე ორი თვეა ლონდონში, ეკვადორის საელჩო საფარებს თავს. პოლიტიკური თავშესაფარი მას 16 აგვისტოს მიენიჭა, თუმცა ლონდონის პოლიცია იმუქრება, რომ ასან შენობიდან გასვლისთანავე დააპატიმრებს. კონკურენტ მე9:09 საათზე 10 კონცერტი და 15-მდე სიმღერა. ბერა ივანიშვილმა საქართველოს მასშტაბით ტურნე დაიწყო. პირველი კონცერტი ამწუთებში საჩხერეში იმართება. პროექტის სახელწოდებით პირდები სტარტს საჩხერედან აიღებს და სექტემბრის ბოლოს თბილისში დასრულდება. საჩხერეში იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთერი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთება. თიკა, რა ხდება, დაიწყო თუ არა უკვე კონცერტი? ამწუთებში საჩხერეში ბერას პირველი სოლო კონცერტი მიმდინარეობს. ჩიხურა სტადიონზე ძალიან ბევრმა გულშემატკივარმა მოიყარა თავი. დღეს ბერა ძველი და ახალი სიმღერები შეასრულა ისეთი სიმღერები, რომლებიც სპეციალურად ამ პროექტისთვის შეიქმნა. ახლა ჩვენ თავაზობთ მე ოპერატორს თქო კაბში დაჩვენოთ ბერა თავისი ამერიკელ მეგობართან ერთად. ძალიან ცნობილი მომღერალი არის, ჩამოსული ამერიკიდან. ეს არის ცნობილი რეპერი, რომელსაც პლეი ქვია. გაიმართება ბათუმში და ეს იქნება 26 აგვისტო. უკვე დიდი მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბერას კონცერტიდან.
Ahoj, jenom dva teďka věřím. Tavari, když chci, tomu rabi se dáte mě vyšet, rabi stávat, kdo je sám obrába, jaká sám šu dobisám. Ne, ty sám šu dobisám, jí vesel mě by. Mě tři archis má kura boz, gada cemis pirol na cilši. Rám ochta Ahmed Aši Džiječen, žurnalisti Vasil Dabrundašvili gaz cems, pasuch smi tavari, když chci, gada cemis meore na cilši, kulturis ministri, leninizmi da euto šepa sebe by Viktor Dolidze, gada cemašim tavari, když chci, gada cemis bolos. Koka Guncadze, amom pčeo taligi, sahali kampani, še sahe bujam bovs. Eka, madlobam, tavari, když chci, randeni mec uči, ahali ambis, da sule bis tanave gava. Etršit, kwen, kurabdit, mec خریف خراس آد زه ناتیال از شوتان تا میخوام دگم شتابیت نخوندیس.